მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. ასეთ თემაზე ჩვენ დღეს გვექნება განხილვა, ენერგეტიკული არხების განხილვა. რა მდგომარეობაში გაქვთ ესა თუ ის ენერგეტიკული არხი? ძირითადად არის 7 ენერგეტიკული არხი, რასაც ჩაკრებს ვეძახით, ალბათ ყველას გაგიგიათ. ბიოველი, ჩვენს ირგვლივ რაც არის ეს ეთერული სხეული და მასთან არსებული ენერგეტიკული არხები, საიდანაც შემოდის ჩვენში, ჩვენს აი ამ ეთერულ სხეულში კოსმიური ენერგია, ანუ ღვთის მადლი. მოდით ახლა განვიხილოთ ჩვენ ეს კონკრეტული, აი ეს 7 ენერგეტიკული არხი რა მდგომარეობაში გაქვთ თქვენ. ეს არის საჯარო გაშლა. გარანტიას, რა თქმა უნდა, ვერ ვიძლევი მე, რომ კონკრეტულად ახლა თქვენზე რეზონირდება ეს და თქვენ გაქვთ აი ასეთი ენერგეტიკული არხების მდგომარეობა, მაგრამ თქვენ თვითონ გენიშნებათ გვალდაგვალ, რასაც ვიტყვი. მაგალითად, აი პირველი ენერგეტიკული არხი, რომელთაც დავიწყებთ ჩვენ ახლა. პირველი ენერგეტიკული არხი ეს არის თავის გატანის უნარი. ადამიანი, რომელიც შნუ აქვს, მარიფათი აქვს, რომ იშოვოს ფული, შეიძინოს ანსაცმელი, იზრუნოს თავის თავზე, ბუნებაზე, თავის სიანებზე, გესმით? რაღაცა შნო და მარიფათი. როცა შნო და მარიფათი აქვს ადამიანს, ესე იგი მას განვითარებული აქვს აი ეს პირველი ენერგეტიკული არხი. თუ ადამიანს არ აქვს სურვილი და როიტყვენ უნიათოა, არ გამოსდის მას ეს საქმე და სულ სხვას უყურებს ხელებში, როდის დაეხმარებიან და ასე შემდეგ, მაშინ მან უნდა იფიქროს, რომ პირველი ენერგეტიკული არხი ხარვეზებით მუშაობს. იმისათვის, რომ პირველი ენერგეტიკული არხი, ეგრეთ წოდებული მულადჰარა, იყოს ჯამრთელ მდგომარეობაში, ადამიანმა უნდა მონახოს ისეთი ადგილი, რომელიც თავის სულთან ახლოს არის. ზოგს მაგათად მთაში უყვარს ცხოვრება, ზოგს იზიდავს ტყე და წიწვოვანი რაღაც ადგილები, ხო, ნაძვნარი, ზოგს კიდევ ზღვა. აი რაღაცნაირად უნდა მონახონ ის შესაბამისი სიტუაცია, ის შესაფერისი ადგილი, რომელიც მათ ხასიათთან და მათ ბუნებასთან არის ახლოს. ეს დაეხმარება ამ ადამიანებს პირველი ენერგეტიკული არხის სწორად მუშაობაში. მოდით ნახოთ, აბა დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენზე იყოს ეს ინფორმაცია. პირველი ენერგეტიკული არხი როგორ არის თქვენ შემთხვევაში, რა მდგომარეობაშია? ნახოთ, აბა რა მდგომარეობაშია პირველი ენერგეტიკული არხი თქვენთან მიმართებაში. კიდევ შეგახსენებთ, პირველი ენერგეტიკული არხი არის პასუხისმგებელი თავის გატანაზე, ცხოვრების უნარებზე, შნოზე, მარიფათზე, ხო? აი რაღაცა ესე. აბა ნახოთ, როგორ მუშაობს. ახლა ნახეთ რა ხდება. შეიძლება ცხოვრების რაღაც ერთ პერიოდში კარგად მუშაობდა ეს პირველი ენერგეტიკული არხი, მაგრამ მერე მოხდა რაღაც ცვლილებები დანარჩენ ენერგეტიკულ არხებში და დაზარალდა პირველი ენერგეტიკული არხი და აღარ არის ისეთი შემოსავალი. მოდით აბა გამოვიკვლიოთ რა ხდება თქვენ შემთხვევაში. პირველი ენერგეტიკული არხი მულადხარა, რომელიც არის პასუხისმგებელი თავის გატანაზე, შნოზე, ცხოვრებაზე, წარმატებაზე. ძალიან ცუდად გრძნობთ თავს ამ მხრივ. სხვა შესქერით ხელებში, სხვაზე ხართ დამოკიდებული. ეხლა ამ ეტაპზე აბსოლუტურად რაღაც ჩაკეტილობა ჩანს, პირველი ენერგეტიკული არხის ჩაკეტილობა ჩანს. არსაიდან შემოსავალი. კარიერა, რაც ჰქონდათ ადრე, ისიც ჩაიკეტა. პირველი ენერგეტიკული არხი ასე გამოიყურება თქვენ შემთხვევაში. მოდით ეს აი ასე დავდოთ.
პირველი ენერგეტიკული არხი, ეგრეთ წოდებული მულათხარა არის წითელი ფერის. მოდით ახლა გადავიდეთ მეორე ენერგეტიკულ არხზე, რომელიც განლაგებულია, რომელიც მდებარეობს ჭიპის ქვემოთ, ორი თითის დადების ქვემოთ. ეს არის კმაყოფილების არხი, ანუ მიღებული შედეგით კმაყოფილებას განიცდის ადამიანი აი ამ არხიდან. თუ პირველი ენერგეტიკული არხი იყო პასუხისგებელი თავის გატანაზე, შნოზე და მარიფაცე, მეორე ენერგეტიკული არხი არის პასუხისგებელია უფრო დაკმაყოფილებაზე, კმაყოფილებაზე და სიამოვნებაზე. მეორე ენერგეტიკული არხი, რომელსაც ჰქვია სვადხის ტანა, მოწყურებულია რაც შეიძლება მეტი სიამოვნების მიმართ. წყურვილი აქვსაც შეიძლება მეტი სიამოვნება, მეტი. ასეთი ცხოვრების სტილს შეიძლება ძალიან ადვილად მიეჩვიოს ადამიანი. ეს არის ნარკომანია, ალკოჰოლიზმი, სიგარეტზე დამოკიდებულება, სექსი და ასე შემდეგ. თქვენ არ უნდა მისცეთ საშუალება მეორე ენერგეტიკულ არხს, რომ გადაყლაპოს მთელი თქვენი შთანთქას, თქვენი ენერგეტიკა, მთლიანი ენერგია. საქმე იმაშია, რომ აი ამ სიამოვნების მომენტში თქვენ კარგავთ თავს, კონტროლს. ამ დროს თქვენ მოგეთხოვებათ ის, რომ უბრალოდ აკონტროლოთ თქვენი აი ეს სიამოვნება. თუ თქვენ ამჩნევთ, რომ რაღაც სისუსტეებს იჩენთ აი ასეთი სიამოვნებების მიმართ და არაფერს არ მოიმოქმედებთ, შეიძლება თქვენ აღმოჩნდეთ აი ასეთი სიამოვნებების მსხვერპლი და ყველაფერი დამთავრდება ცოტა არასასურველად და არც არაფერთან არ მიგიყვანთ. თუ გინდათ ამოიცნოთ, თუ როგორ არის განვითარებული თქვენი მეორე ენერგეტიკული არხი, მიაქციეთ ყურადღება თქვენს გარეგნობას. თუ თქვენ სთulit თქვენს გარეგნობას, როგორ გითხრათ, არადამაკმაყოფილებლად, ანუ კიდევ რაღაცა მეტია საჭირო თქვენს გარეგნობაში, რომ მეტი სილამაზეა საჭირო, ну, ხო შეიძლება ასე ჩათვალოთ. მაშინ თქვენი მეორე ენერგეტიკული არხი არ მუშაობს ჰარმონიულად. ხოლო თუ ადამიანი, რომელიც ჩაიხედავს სარკეში და ის მაყოფილია თავისი გარეგნობით, მაშინ მეორე ენერგეტიკული არხი მუშაობს ჰარმონიულად. აი ეს არის უბრალოდ პატარა ტესტი. მოდით ნახოთ აბა მეორე ენერგეტიკული არხი. როგორ გამოიყურება თქვენთან მიმართებაში? მულათხარა ვერ გამოიყურება კარგად, აქ ჩანს ადამიანის შნო, მარიფათი და თავის გატანის უნარი ძალიან დაბალ დონეზე. შემდეგ სვათქის ტანა, მეორე ენერგეტიკული არხი. შეგახსენებთ, რომ ეს არის დაკმაყოფილების არხი, ანუ მიღწეულის. რასაც მიაღწევთ, აი მითი კმაყოფილება გესმით? აი აქ ჩანს, ესე იგი პირველი ენერგეტიკული არხი ასეთ მდგომარეობაშია და შესაბამისად მეორე ენერგეტიკული არხიც ბუნებრივია ასეა. თუ თქვენ არაფერს არ შექმნით, მაშინ კმაყოფილებაც არ არის, ხო? ბუნებრივია და არც ჩანს კმაყოფილება. აი ნახეთ, უენერგიობა, გამოფიტულობა, ფრუსტრაცია, აი ასეთნაირად გამოფიტულობა. გადავიდეთ მესამე ენერგეტიკულ არხზე. მესამე ენერგეტიკული არხი, ეს არის მანიპურა. ის მდებარეობს აი ამ ადგილზე. ეს არის მზის წნული, ასე ეძახიან, და არის ყვითელი ფერის. მანიპურა არის პასუხისგებელი ჩვენს ძალაზე და რწმენაზე, საკუთარი თავის მიმართ რწმენაზე. ეს არის თვითკონტროლის და თვითდისციპლინის არხი.
აღნიშნული ენერგეტიკული არხისთვის დამახასიათებელია უნარი რომ აირჩიოს. ანუ მკვეთრად, რაზედაც უნდა თქვას კი, ამბობს კის, რაზედაც უნდა თქვას არა, ამბობს არას. ანუ რისი თქმა მინდა, ეს ადამიანი, ვისაც განვითარებული აქვს მესამე ენერგეტიკული არხი, ადვილად არ ექცევა სხვის ზეგავლენის ქვეშ. როცა საჭიროა უნდა თქვას კი, როცა საჭიროა უნდა თქვას არა. აქ ხათრი და ეს არ არსებობს. საკუთარი გონებით მოქმედებს ეს ადამიანი. ეს არის ერთგვარი ტესტი, ვისაც არ შეუძლია კის და არას თქმა. ანუ ეს არის თვით დისციპლინა და თვით კონტროლი. ვისაც განვითარებული აქვს ეს არხი, მას განვითარებული აქვს თვით დისციპლინა და თვით კონტროლი. ადვილად არ ექცევა სხვების ზეგავლენის ქვეშ. ესე იგი, როგორც ხედავთ, პირველი მულათხარა იყო თავის გატანის შნო მარიფათი, აი ესეთი ენერგეტიკული არხი პირველი, რომელიც ამოვიდა ამოტრიალებული და არ არის კარგმდგომარეობაში. მეორე, რომელიც არის სიამოვნების მიღების, ანუ მიღებული შედეგით ტკბობის ენერგეტიკული არხი. ეს არის სვათქისტანა. და მესამე მანიპურა, ზისწნული, რომელიც არის თვით დისციპლინის და თვით კონტროლის ენერგეტიკული არხი. როცა საჭიროა უნდა ვთქვათ კი და როცა საჭიროა უნდა ვთქვათ არა, ძალიან ესე მტკიცეთ. შეგიძლიათ ტესტი ჩაიტაროთ, შეეკითხოთ თქვენს თავს, რამდენად ხშირად ხართ თქვენ აი ასეთი მტკიცე გადაწყვეტილებების დროს და რამდენად ხშირად ხდება, რომ სხვები გახვევენ თავიანთ აზრს. თუ ხშირად არის ესეთი რამე, მაშინ თქვენ შესუსტებული გაქვთ ეს მესამე ენერგეტიკული არხის მუშაობა და იმუშავეთ ამ სიმტკიცეზე, თვით დისციპლინაზე და თვით კონტროლზე. აბა ვნახოთ, როგორი პასუხი იქნება. პირველი და მეორე ენერგეტიკული არხი არ არის ფორმაში. ნახოთ ახლა მესამე, მანიპურა. მანიპურა, რა თვით დისციპლინაზე და რა თვით კონტროლზეა საუბარი. ძალიან ცუდი მდგომარეობაა მანიპურას მხრივ. ისევე როგორც პირველი, მეორე არხი და მესამე არხიც, შესაბამისად არ არის აი ბუნებრივად ხდება, გესმით, როცა პირველი ენერგეტიკული არხი არის ესე გამოსული წყობიდან და არასწორად მუშაობს, ადამიანს არ აქვს უნარი თავის გატანის, შნო, ესა დამოკიდებულია სხვაზე, დინამიკა დაქვეითებულია, არ აქვს აი ხვალინდელი დღის ერთმენა, ხალისი, სიცოცხლის ხალისი, მუხტი არ გააჩნია, რაზეა საუბარი. შემდეგ ავდივართ მაღლა, მეორე ენერგეტიკული არხის სვათქისტანა, რომელიც კმაყოფილებაზე, მიღწეულის კმაყოფილებას წარმოადგენს. აქ ადამიანი რომ დამოკიდებულია რაღაცა მავნე ჩვევებზე, შეიძლება ალკოჰოლიზმი, ნარკომანია, მოსაწევი, სექსიც მისთვის ძალიან სუსტი წერტილია, აი ასე. და მესამე ეს არის მანიპურა, რომელიც თვით დისციპლინაზე არის პასუხისმგებელი, თვით დისციპლინა, თვით კონტროლი. როცა ადამიანს არ შეუძლია, როცა საჭიროა კის თქმა და როცა საჭიროა არას თქმა. ასეთი ადამიანი ადვილად ექცევა სხვების ზეგავლენის ქვეშ. მეოთხე ენერგეტიკული არხი, ეს არის გულის არხი, სიყვარულის არხი და არის მწვანე. სახელად ანახატა. როგორც გითხარით, ანახატა პასუხისმგებელია სიყვარულზე, სიყვარულის შეგრძნებაზე და სიყვარულის უნარებზე. ეს არის უმნიშვნელოვანესი ენერგეტიკული არხი. ეს არის შუა ენერგეტიკული არხი, რომელიც ყოფს შუაზე ზედა სამ ენერგეტიკულ არხს და ქვედა სამ ენერგეტიკულ არხს. ეს არის ენერგეტიკული არხი, რომელსაც არ გააჩნია თავისი პირადი ენერგია. ეს ენერგეტიკული არხი უფრო პასუხისმგებელია, რომ გაწმინდოს ზედა სამი ენერგეტიკული არხის
და ქვედა სამი ენერგეტიკული არხის აი ეს და ერთიანი, ესე იგი კოსმიური და მიწიერი არხები გაასუფთავოს. მათ შორის საზღვარი რომ არ იყოს. გული არის ის ადგილი, სადაც თქვენი ეგო და თქვენი სული ერთდება, ხო? ეს არის ის ადგილი, სადაც ცხოვრობს ჩვენი სული. როგორ უნდა მივხვდეთ ჩვენ ანახატა რა მდგომარეობაში გვაქვს? ტესტი. თუ ჩვენ გვაქვს სურვილი, რომ ვიზრუნოთ სხვა ადამიანებზე, ბუნებაზე, ცხოველებზე, ფრინველებზე, გვაქვს მიდრეკილება ქველმოქმედებისკენ, ესე იგი ჩვენში კარგად ჰარმონიულად მუშაობს მეოთხე ენერგეტიკული არხი სახელწოდებით ანახატა. თუ თქვენში გაიღვიძებს ხოლმე რაღაც მომენტებში სიყვარულის და სიკეთის კეთების სურვილი, ეს იმას ნიშნავს, რომ ნიშნები, ესე იგი ანახატას გაღვიძების ნიშნები. ამიტომ არის ძალიან კარგი, რომ იზრუნოთ მიუსაფარ ცხოველებზე და თქვენ იგრძნობთ, როგორ დაიწყებს თქვენში აი სიყვარულის გაღვიძებას და რაღაცნაირად სითბო ჩაგეყრებათ. გამოიჩინეთ ყურადღება, ჰარმონია, ახლობლების და ირგვლივ მყოფი ადამიანების მიმართ. სიყვარული არის გადამდები. იცით, რამდენ ადამიანს მიიზიდავთ, ყველას მოუნდება, ყველას მოესურვება, რომ იყვნენ თქვენნაირი კეთილი, თქვენნაირი მოსიყვარულე. იმიტომ რომ სიყვარულში ყოფნა არის ძალიან ლამაზი. სიყვარული არ ნიშნავს მარტო საწინააღმდეგო სქესის სიყვარულს. სიყვარული არის სიყვარულში ცხოვრება. ღმერთი თვით სიყვარულია, ხო? სიყვარულით უნდა გაატაროთ ყოველი წუთი, ყოველი დღე. სიყვარულში უნდა ცხოვრობდეთ. ტესტი მათთვის, ვისაც აინტერესებს თუ როგორ მუშაობს მეოთხე ენერგეტიკული არხი. თუ ქრონიკულად განიცდით დანაშაულის შეგრძნებას და სირცხვილის შეგრძნებას და ადვილად ექცევით სხვების ზეგავლენის ქვეშ, ალბათ დიდი ალბათობით თქვენი მეოთხე ენერგეტიკული არხი სწორად არ მუშაობს და მას სჭირდება განვითარება. იმისათვის, რომ მესამე ენერგეტიკული არხიდან თქვენ გადახვიდეთ მეოთხე ენერგეტიკულ არხზე, ამისათვის თქვენ დიდი მუშაობა გჭირდებათ. სულის განვითარებაზე. მესამე ენერგეტიკული არხი შეგახსენებთ, ეს იყო თვითკონტროლი და თვითდისციპლინა. ანუ მართეთ თქვენი ვნებები, თქვენი სურვილები. თქვენში უნდა განავითაროთ სიყვარული. როცა სიყვარულის განვითარებაზე იმუშავებთ, უკვე დანარჩენი ენერგეტიკული არხებიც დაიწყებენ ჰარმონიულად ფუნქციონირებას. მოდით ნახოთ, აბა მეოთხე ენერგეტიკული არხი როგორ მუშაობს თქვენ შემთხვევაში. ქვედა სამი ენერგეტიკული არხის მუშაობა არ მომეწონა. ნახოთ მეოთხე. გულის ენერგეტიკული არხი, გულის ჩაკრა. სიყვარული. სიყვარული ნახოთ როგორ მუშაობს თქვენთან მიმართებაში. სიყვარული, ну, არ ვიცი რა ვთქვა. კოშკი ამოვიდა, ცნობილი კოშკი. ვინც იცის, ვისაც შეხება ქონია ადრე ტაროსთან, იმას ეცოდინება, რასაც ნიშნავს კოშკი. ეს არის უსიყვარულობა. კიდევ გეუბნებით, ეს არ ნიშნავს საწინააღმდეგო სქესის სიყვარულს. ეს არის ზოგადად საერთოდ სიყვარულში ცხოვრება. სიყვარული, თუნდაც ფოთოლის, თუნდაც ბუნების, თუნდაც ღვთის, თუნდაც მოყვასის, თუნდაც საკუთარი თავის მიმართ სიყვარული, რასაც ნიშნავს მართლა სიყვარული, ხო? საკუთარი თავის დადანაშაულება, საკუთარი თავის მიმართ უსიყვარულობა, ეს არ არის სიყვარული, ხო? უნდა შეგეძლოთ თქვენ ჯერ საკუთარი თავიდან დაიწყეთ, შეიყვარეთ საკუთარი თავი, ნუ განში თქვენ თავს, რაც მოხდა გაუშვით წარსულში და იცხოვრეთ მომავლით. მეტი სიყვარული, ყოველი ნაბიჯი იყოს სიყვარულით. გაიღიმეთ, ამიტომ გეუბნებით ყოველთვის, გაიღიმეთ პოზიტივი. შემდეგ, ой, ეს ამოვიღოთ, აი ესე. ესე იგი, ოთხმა 4 ენერგეტიკული არხის ინფორმაცია ამოვიღე და აი მოკლედ რა არ ვიცი, ძალიან ისეთი ამოვიდა.
Შემდეგ გადავიდეთ მეხუთე ენერგეტიკულ არხზე. ეს არის ყელის ენერგეტიკული ჩაკრა. ვიშუდხა. სადაც არის ფარისებრი ჯირკვალი. ფერი არის ცისფერი. მეხუთე ენერგეტიკული არხი პასუხისგებელია შემოქმედებით უნარებზე. ჩვენ ყველას გვაქვს რაღაცის უნარი, ის რაღაც შემოქმედებითი უნარი დევს ჩვენში. ზოგს ლოგიკა, ზოგს დაკვრა, ზოგს ხატვა, ზოგს მათემატიკური აზროვნება. აი, არ არსებობს სამყარო ყველას აძლევს რაღაცის უნარს. უბრალოდ ეს უნდა დაინახოთ, ეს უნდა აღმოაჩინოთ, უნდა შეიცნოთ საკუთარი თავი. თუ თქვენ არ შეისწავლით საკუთარ თავს, ვერც აღმოაჩენთ ამას, გესმით? უნდა დაინტერესდეთ ამით, ვის რა შეგიძლიათ. სამწუხაროდ ძალიან ბევრი ადამიანი არ ფლობს ამ ინფორმაციას თავის თავზე და ისე ატარებენ მთელ ცხოვრებას, რომ აი ნიჭს, ნიჭის ჩახშობა ხდება მათში და ეს ძალიან ძალიან ცუდია. განვითარებული მეხუთე ენერგეტიკული არხი ადამიანს საშუალებას აძლევს, რომ თავი წარმოიჩინოს როგორც შემოქმედებითად, აი მაგალითად მუსიკის სფეროში, ხატვაში, ცეკვებში. ასეთი შემოქმედებითი მუშაობის დროს ადამიანი გრძნობს აი რაღაცნაირად ესეთ ღვთიურ სიხარულს თავისი აი ამ საქმიანობით. ის არის აღტაცებული აი ამ სასიამოვნო შეგრძნებებით. ვისაც ეს გამოგიცდიათ, მიხვდებით, რასაც ვამბობ. თუ მეხუთე ენერგეტიკული არხი არის ჰარმონიულად გახსნილი და კარგად მუშაობს, მაშინ ასეთი ადამიანი არის შემოქმედებითად უნიკალური, ინდივიდუალური, განუმეორებელი. მას გაცნობიერებული აქვს თავისი ცოდნა და მიყვება აი ამ შემოქმედებით გზას. როგორ მიუხვდეთ ჩვენ მეხუთე ენერგეტიკული არხი სწორად გვაქვს თუ არა განვითარებული და სწორად მუშაობს თუ არა? თუ ვიღაცა გამოსკვავს თავის აზრს, ასეთი ადამიანი, რომელსაც განვითარებული არ აქვს მეხუთე ენერგეტიკული არხი, აუცილებლად შეეწინააღმდეგება: არა, შენ სწორი არა ხარ, მასე კი არა, აი ასე. ესეთ რაღაცა მტკიცებას იწყებს თავისი აზრებისას. კიდევ არსებობს მეორე ტესტი, როცა ვიშუდხა მეხუთე ენერგეტიკული არხი სწორად არ მუშაობს, ჰარმონიულად არ მუშაობს. ასეთ ადამიანს არ შეუძლია თავისი აზრის გამოთქმა, იმიტომ რომ ის დარწმუნებული არ არის ამ თავისი აზრის სისწორეში და აგრეთვე აქვს შიშები, რომ ვაი თუ არავინ არ მოусმინოს და არავინ არ დაიჯეროს მისი გამოთქმული აზრი და არავისთვის არ იყოს საინტერესო. მეხუთე ენერგეტიკული არხი, ნახოთ აბა როგორ გამოიყურება თქვენთან მიმართებაში. ნახოთ ახლა ვისაც ენიშნება ახლა ეს ინფორმაცია. დატესტეთ თქვენი თავი და იმუშავეთ საკუთარი თავის განვითარებაზე, მენტალურ დონეზე. მეხუთე, ვიშუდხა. შემოქმედებით უნარები. შემოქმედებითად ადამიანი. თქვენ წარმოიდგინეთ, აქვს ამ ადამიანს შემოქმედებითი უნარები. მაგრამ რა ვუყოთ, რომ არ მიუღწევია ყურადღება, უფრო სწორად პერსპექტივა. პერსპექტივა არ მისცა თავის შანსებს, განვითარების შანსი არ ქონდა ამ ადამიანს, რომ რაღაც ესეთი თავი გამოეჩინა შემოქმედებით გზაზე. ამიტომაც ვამბობ, რომ სამყარო ყველას აძლევს რაღაცის ნიჭს. ეს ადამიანი ჩაიკეტა. არის შეუმდგარი. შეუმდგარი პიროვნება. მასში არის ჩახშობილი აი ეს შემოქმედებითი უნარები. შეიძლება ამ ადამიანს ჰქონდეს მწერლობის უნარი, ხელოვნების, მუსიკა, ხატვა, რაღაც აი ასეთი. ეს არის მეხუთე. შემდეგ მეექვსე. მეექვსე ენერგეტიკული არხი, სახელწოდებით აჯნა. პასუხისგებელია ჩვენს ფანტაზიაზე და წარმოსახვის უნარებზე.
მეექვსე ენერგეტიკული არხი, რომელიც მდებარეობს შუბლის შუაში, წარბებს ცოტა ზევით შუაში. ეს არის ეგრეთ წოდებული მესამე თვალიც, ალბათ ყველას გაგიგიათ. ეს არის ინტუიცია, ხედვა. იმისათვის, რომ ჰარმონიულად იმუშაოს თქვენმა მეექვსე ენერგეტიკულმა არხმა, ამისათვის საჭიროა თქვენი შემოქმედებითი დისციპლინა და სულიერი სიმწიფე. სულიერებაზე უნდა იფიქროთ და შემოქმედებითაც უნდა დაიტვირთოთ. მეექვსე ენერგეტიკული არხის სწორი მუშაობა მოგიტანთ ჰარმონიას და აი ამ შემოქმედებით, თქვენი შემოქმედებით მიღებულ სიამოვნებას. გარდა ამისა, ეს ენერგეტიკული არხი მუშაობს თქვენს ინტუიციაზედაც. როცა მეექვსე ენერგეტიკული არხი ჰარმონიულად მუშაობს, ადამიანს ყველაფერი უფრო ადვილად მოსდის, იმიტომ რომ მას აქვს ხედვა, სწორი ხედვა. და მე მაგალითად დავამატებდი, რომ ეს არის უფრო მფარველი ანგელოზი, რომელიც ახლოს არის ადამიანთან და სწორედ აი ამ მესამე თვალის საშუალებით, მეექვსე ენერგეტიკული არხის საშუალებით, ადამიანს ეძლევა უნარი, რომ სწორად განშვრიტოს მოვლენები. ასეთი ადამიანი არის წარმატებული. შეიძლება ისეთი საბეჭდილებას დაგრჩეთ, რომ ყველანაირი სიტუაციები ისე წარიმართება, როგორც თქვენ გსურთ, როცა მეექვსე ენერგეტიკული არხია კარგად განვითარებული. მაგრამ რა თქმა უნდა, იმისათვის, რომ მეექვსე ენერგეტიკულმა არხმა სრულყოფილად და ჰარმონიულად იმუშაოს, ამისათვის საჭიროა საკუთარ თავზე მუშაობა. სულიერი განვითარებისთვის მუშაობა. თუ თქვენ რწმენა გაქვთ დაკარგული მომავლის მიმართ და ფიქრობთ, რომ არაფერი აღარ შეიცვლება და მორჩა, ყველაფერი დასრულდა, ამიტომ თქვენ ამისათვის ძალიან კარგი იქნება, თუ მოახდენთ კონცენტრირებას მეექვსე ენერგეტიკულ არხზე. უბრალოდ შეიგრძენით აი ეს ადგილი, შეიგრძენით ეს ადგილი, ჯერ თითი დაიდეთ, იგრძენით სადაც არის აი ეს ცოტა ჩაღრმავებაც არის, აი შუბლის შუაში, წარბებს შორის, ცოტა მაღლა, აი ცოტა ჩაღრმავებაც არის. ამ ადგილზე თითს დაიდებთ, შეიგრძნობთ ამ ადგილს, შემდეგ თითის დადების გარეშეც შეიგრძნობთ უკვე მაგ ადგილს, როცა დაიმახსოვროთ იმ ზონას. ხშირად გააკეთეთ ეს შეგრძნება, თვალები დახუჭეთ, შეიგრძენით ეს ადგილი და ასეთნაირად მოახდენთ ამ ადგილის მეექვსე ენერგეტიკული არხის განვითარებას. და მთავარი კი არის ის, რომ თქვენ თვითონ უნდა მოისურვოთ ამისი გაკეთება, თორე კარნახით და ესე არაფერი არ გამოვა, თქვენ თვითონ უნდა შეიგნოთ, რომ ეს არის საჭირო თქვენთვის. ეხლა ვნახოთ აბა ჩვენ როგორ გამოიყურება მეექვსე ენერგეტიკული არხი. აჯნა, ნახოთ მეექვსე ენერგეტიკული არხი, რომელიც ეგრეთ წოდებული მესამე თვალის სახელწოდებით არის. მეექვსე ენერგეტიკული არხი, მესამე თვალი. აბა ნახოთ როგორ მუშაობს თქვენთან მიმართებაში. მეექვსე ენერგეტიკული არხი. აი ასე რო ყოფილიყო, სულ სხვა იქნებოდა, მაგრამ ესეა და რა გავაკეთოთ, ხო? ხედვა, რა თქმა უნდა, მესამე თვალი, თქვენ შემთხვევაში ისე როგორც სხვა დანარჩენი, არასრულ ყოფილად მუშაობს. ერთადერთი მეხუთე ენერგეტიკული არხი მომეწონა, იმიტომ რომ თქვენში არის შემოქმედებითი უნარები და ესეც გაჩერებული. ამასაც ვერ მიყევით, ვერ განავითარეთ. აი ეს არის ძალიან ცუდი. მოგეთ, სამუშაო გაქვთ ძალიან ბევრი. საჭიროა ამ ენერგეტიკული არხების გაცოცხლება, გააქტიურება და ამუშავდება ეს ყველაფერი და სულ სხვანაირად იქნება თქვენი ცხოვრება. ვერც კი იცნობთ შემდეგ იმდენად წარმატებული გახდებით, ესე გაიხსნება არხები ფინანსური, პირადი საკითხები მოგიწესრიგდებათ, სულიერ მდგომარეობა მოგიწესრიგდებათ, უფრო წარმატებული გახდებით, უფრო ბევრი მომხრეები გეყოლებათ თქვენი და კეთილი მსურველი ადამიანები თქვენით დაინტერესდებიან, უფრო მეტად შეუყვარდებით,
მოკლედ ყველაფერი შეიძლება რადიკალურად პოზიტიურისკენ. მოდით ახლა დაგვრჩათ ჩვენ მე7 ენერგეტიკული არხი. ეს არის მე7 სახასრარა გვირგვინოვანი ჩაკრა. გვირგვინოვანი ჩაკრა არის იისფერი. და მდებარეობს თავის აი ზედა ნაწილში, აი სადაც ყიფლი ბანდი აქვს ბავშვებს. სახასრარა ეს არის მე7 გვირგვინოვანი ჩაკრა, საიდანაც შემოდის ჩვენში, ჩვენს ეთერულ სხეულში ღვთიური ენერგია, რომელიც რა თქმა უნდა პასუხისმგებელია ჩვენს სულიერ განვითარებაზე, ჩვენს სულიერ სიმწიფეზე. ადამიანებს, ვისაც აქვთ, ვინც ცხოვრობენ სწორად და მათ აი პირველი არხიდან დაწყებული, მე7 არხით დამთავრებული, ყველა ენერგეტიკული არხი წესრიგში აქვთ, ესეთი ადამიანები არიან უფრო წარმატებულები, უფრო სუფთები, ენერგეტიკულად სუფთები. რანაირად გვირგვინოვანი ჩაკრიდან შემოსული ეს კოსმიური ღვთიური ენერგიები კვებავს ყველა დანარჩენ ენერგეტიკულ არხს. მაგრამ თუ რომელიმე ენერგეტიკული არხი მუშაობს ხარვეზებით, მაშინ აი იქ უკვე ვეღარ მიდის, ვეღარ ხდება იქ შეღწევა ღვთიური ენერგიების. და შესაბამისად, თუ ერთი ზედა ენერგეტიკული არხი დაზიანდა, ყველა დანარჩენი უკვე მიყვება და ყველა ზიანდება. მიხვდით ხომ? ანუ უნდა იფიქროს ადამიანმა და უნდა ძალიან სწორად უნდა გაიაზროს ეს პროცესი. ჩვენი აზროვნებიდან კონტროლდება ყველაფერი, ჩვენი საქციელი და პასუხისგებელია აი ეს 7 ენერგეტიკული არხი ჩვენს საქციელზე, ჩვენს ჯანმრთელ მდგომარეობაზე. იცხოვრო და გააცნობიერო და იმუშავო ისე, როგორც აი 7 ენერგეტიკული არხი მოითხოვს. ნიშნავს იმას, რომ ცხოვრობდეთ რწმენაში და ღვთის სამსახურში. და ვნახოთ აბა თქვენი მე7 ენერგეტიკული არხი რა მდგომარეობაშია. მე7 ენერგეტიკული არხი. მე მგონი ხვდებით, რომ ძალიან ლოგიკურია. ძალიან ლოგიკურად აეწყო ყველაფერი. ინფორმაცია ენერგეტიკულ არხებზე. სხვა ყველა ენერგეტიკული არხი, პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, ყველა არის ან ამოყირავებული, ან დაზიანებული, ან არ ვიცი, საერთოდ ძალიან ნეგატიური ინფორმაცია და მე7 ენერგეტიკული არხი ხო საერთოდ დათრგუნული, დეპრესიული, სპაზმური და ტრავმირებული. როცა მე7 ენერგეტიკული არხი ასე მუშაობს, რა პრეტენზია უნდა ქონდეთ თქვენ, რომ დანარჩენებმა კარგად იმუშაონ? ხო გამორიცხულია, ხო? ამიტომ ჩემოკარგებო, სამუშაო გაქვთ ძალიან ბევრი თქვენს თავზე. ძალიან ბევრი იმისათვის, რომ თქვენმა ენერგეტიკულმა არხებმა კარგად სუყოფილად და ღვთიური წესრიგით იმუშაონ, საჭიროა თქვენს თავზე მეტი მუშაობა, თქვენ სულიერებაზე მეტი მუშაობა. შეცვალეთ თქვენი მიდგომები რაღაც პრობლემების მიმართ, უფრო პოზიტიური გახდით, უფრო იცით რა, თქვენ საქცე, თქვენ ნებებზე მაღლა დადექით გესმით, თქვენს ნებებზე მაღლა. რაც გაღიზიანებთ, რაც განერვიულებთ, ის დააიგნორეთ, გაუშვით, გვერდი აუარეთ. ადამიანებს, რომლებიც ენერგოვამპირების სახით არიან თქვენ ცხოვრებაში, დააიგნორეთ, არ მიაქციოთ ყურადღება. აი ასეთნაირად გაუფრთხილდებით თქვენს ამ ენერგეტიკულ არხებს, საიდანაც შემოდის ჩვენში კოსმიური ენერგია, იგივე ღვთის მადლი. გაუფრთხილდით საკუთარ თავს, გაუფრთხილდით ენერგიებს, გაუფრთხილდით თქვენს ჯანმრთელობას. და იცხოვრეთ სიყვარულში, სიყვარულის ენერგია გადაგვარჩენს, სიყვარულის ენერგია, აი ეს, რომელი იყო, აი გულის ჩაკრა გაქვთ ძალიან ისეთი, როგორიც გაქვთ მე7 ენერგეტიკული არხი, შეხედეთ, სევდიანი, უსასრულო სევდიანი, როცა გული ტირის, რა თქმა უნდა,
რაზეა საუბარი, ემოციებიც, ტირის ხო, როგორი ემოციებია, დათკუნულობა, სტრესი, ფიქრები. ვიღაცაზე რეზონირდებოდა ახლა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა. ყველა ენერგეტიკულ არხს, როგორც მოგახსენეთ, აქვს თავისი ტესტი და გადაახვიეთ ვიდეო და მიყევით აი ამ ტესტირებებს და თუ რამე გენიშნებათ, ესე იგი ის ენერგეტიკული არხი საჭიროებს მეტ მუშაობას. მიიყვანეთ ყურადღება, ესე იგი ყურადღების მიყვანით ხდება ენერგიის გაგზავნა იმ უბანში. გესმით? რაზედაც ფიქრობთ, აი იქით მიდის ჩვენი ყურადღება. შეიგრძენით ანახატა წავა ენერგია მისკენ. შეიგრძენით აჯნა წავა ენერგია მისკენ. შეგრძნებებით, გესმით? შეგრძნებებით დონეზე. აი ესე დაამუშავეთ ენერგეტიკული არხები და გამოსწორდება მათი მუშაობა. მაგის პირობას გაძლევთ, იმიტომ რომ თავარია თქვენ იზრუნოთ და სამყარო არ დააყოვნებს, შედეგს დაინახავთ აუცილებლად. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საუბარი, განვიხილეთ ენერგეტიკული არხები, სათითაოდ 7-ვე ენერგეტიკული არხი. გმადლობთ, რომ მიყურეთ, გმადლობთ, რომ მისმინეთ. გაითვალისწინეთ შემოკარგებო ეს რჩევები, თუ გინდათ, რომ იყოთ უფრო ბედინერები, წარმატებულები და უფრო გზახსნილები. ნებისმიერ სიტუაციაში ადვილად გაგეხსნათ გზა. კარგით, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. შევამოწმოთ თქვენი ენერგეტიკული არხები, რა მდგომარეობაში გაქვთ და აგრეთვე თქვენს დასმულ შეკითხვებზე უპასუხოთ, ხო? შევეკითხოთ ტაროს და თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის, ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.